რა გინდათ ახალგაზრდებს? თქვენ გინდათ კარგი განათლება, საკუთარი შემოსავალი და სამსახური, ის რომ ერთობოდეთ და არ გაშარდვინებდნენ, არ იდგეთ ერთი წელი უფასო ყარაულად და არ გიწევდეთ ქვეყნიდან გაქცევა. იმის გამო, რომ თქვენ არ დადიხართ არჩევნებზე, პოლიტიკოსები დაპირებებს გასცემენ ბებია თქვენებისთვის და ბაბუა თქვენებისთვის. აი რას პირდებიან მათ პოლიტიკოსები? 200 ლარიან პენსიას, 230 ლარიან პენსიას, 300 ლარიან პენსიას, 500 ლარიან პენსიას. ხოლო იმაზე, რომ თქვენ გინდათ საკუთარი შემოსავალი და სამსახური გქონდეთ, უფასო ყარაულად არ იდგეთ, კარგ განათლებას იღებდეთ, ერთობოდეთ და არ გაშარდვინებდნენ, ამაზე პოლიტიკოსები არც ფიქრობენ და არც ლაპარაკობენ. რადგან, როგორც უკვე გითხარით, თქვენ არ დადიხართ არჩევნებზე. ასე რომ, თუ თქვენ მიხვალთ არჩევნებზე და მისცემთ ხმას, მიიღებთ თქვენსას. ხოლო თუ არ მიხვალთ და არ მისცემთ ხმას, მიიღებთ ბებია თქვენისას და ბაბუა თქვენისას. პატივისცემით, გირჩი.